ძვირადღირებული ავტომანქანის შესაძენად გამოცხადებული კიდევ ერთი ტენდერი შეჩერდა. აჭარის განათლების სამინისტრო მიზეზად საქართველოს მთავრობის მიერ ახალდებულებაზე მუშაობის პროცესი დაასახელა, რომლის მიხედვითაც მთავრობა განსაზღვრავს, რა მარკის ავტომანქანი თუნდაც სარგებლობდეს ესა თუ ის თანამდებობის პირი. უკვე განისაზღვრა უწყების ბიუჯეტი და ჯამში 34.028.000 ლარს შეადგენს. რა მიმართულებით გადაანაწილებს სამინისტრო თანხებს, თამარ კიკნაძეგი ამბობთ. აჭარის განათლების მინისტრი საფრანგეთში მივლინებით წელს მეორედ გაემგზავრა. ამჯერად გიორგი თავამაიშვილი პარიზში საერთაშორისო ფონდ სოსტაილენს მიშელ სონგის მიერ დაგეგმილ შეხვედრებში იღებს მონაწილეობას. იგი ორგანიზაციის წარმომადგენლებთან, ჟურნალისტებთან და პროდიუსერებთან ბათუმის მუსიკალური ფესტივალის და ბათუმის დღეების ორგანიზების მხარდასაჭერად დაგეგმილ ღონისძიებებში მონაწილეობის საკითხებს განიხილავს. ბათუმში ზაფხულში იმართება ბათუმის დღეები, ასეთი საერთაშორისო ფესტივალი, და ამ საერთაშორისო ფესტივალის ორგანიზებს თვალსაზრისით არის იმყოფება ქალაქ პარიზში. ამ ფესტივალს ძალიან დიდი მნიშვნელობა ექნება, ზაფხულში იქნება, ფაქტობრივად მთელი აგვისტოს თვე დაკავდება ამ ფესტივალით. ჩამოვა ძალიან ბევრი საერთაშორისო დონის მომღერლები. სამინისტრომ უკვე მოამზადა და საკანონმდებლო ორგანოს გადაუგზავნა მომავალი წლის ბიუჯეტის შესწორებული ვარიანტი. განათლების, კულტურისა და სპორტის სფეროში 2014 წლისათვის 10 ახალი პროგრამაა გათვალისწინებული, მათ შორის ქედასა და შუახევში სკოლა, პანსიონების მშენებლობა, რეაბილიტაციისა და საჯარო სკოლებში სპორტული დარბაზების კეთილმოწყობის პროგრამები. შუახევში აშენდება პანსიონი, ეს პროგრამა პირველად არის საერთოდ არ ყოფილა ჩვენს სისტემაში. ეს პანსიონი 2 წელზე გათვლილია, 2 წელსაში დამთავრდება 1,250,000 ბიუჯეტით. ამის გარდა არის მერისის პანსიონის რეაბილიტაცია. სამინისტრო 2014 წლისთვის უმაღლესი სასწავლებლების 2 წარჩინებული სტუდენტისა და 2 პედაგოგის უცხოეთში გადამზადების ხარჯებს გაიღებს. 170 და 120,000 ლარის დაფინანსება შემდეგი პროგრამები: ფოლკლორის ხელშეწყობა და კულტურული ცხოვრება სოფლად. არის პროგრამა ფოლკლორის ანსამბლებისთვის სასცენო კოსტიუმებით აღჭურვაზე. შევიძენთ 50 ახალ უცხო ენოვან ფილმს, რომელიც იქნება თარგმნილი სუბტიტრებით და მათი ჩვენება მოხდება უკვე სოფლის სხვადასხვა კლუბებში. აჭარის განათლების, კულტურისა და სპორტის სამინისტროს მომავალი წლის ბიუჯეტი ჯამში 34.028.000 ლარს შეადგენს. მოიწონებს თუ არა აჭარის უმაღლესი საბჭო ბიუჯეტის შესწორებულ ვარიანტს, ან რა ცვლილებას განიცდის იგი წლის ბოლო დღეებში გახდება ცნობილი. დღეს ცნობილი გახდა მხოლოდ ის, რომ აჭარის განათლების სამინისტრომ 17 საათსა და 30 წუთზე შეაჩერა 73.000 ლარად შეფასებული ავტომანქანა Land Cruiser Prado შესყიდვასთან დაკავშირებით გამოცხადებული ტენდერი. მიზეზი მთავრობის ახალ დებულებაზე მუშაობის დაწყება გახდა, რომელიც განსაზღვრავს, რა მარკის და კლასის ავტომანქანით უნდა სარგებლობდეს ესა თუ ის თანამდებობის პირი. პროცესი მომდევნო წლისათვის გადაიდო.